ყოველ კვირას ჩვენ საზოგადოებრივმა უწყებლის აჭარის ტელევიზიისა და თავისუფლ ჟურნალისტთა სახლის ერთობლივ პროექტს გთავაზობთ. პროექტის სახელია სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერა. დღეს მისი ერთ-ერთი მონაწილე თაკო ნინიძე გაგვაცნობს უცხოელი სტუდენტების შესახებ მომზადებულ სიუჟეტს. თაკო მოგზანდი. Тако მოგესალმებით. Როგორც ვიცი, რამდენიმე უცხოელი სტუდენტი მოექცა შენი ყურადღების ცენტრში. რატომ არის საინტერესო ეს თემა? რატომ არის მნიშვნელოვანი მათ შესახებ საუბარი? საღამომშვიდობისა, მიესალმებით ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა საქსტატის მონაცემებით დავიწყო. საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში 2016-2017 წელს უმაღლესი განათლება მიიღო 8000-ზე მეტმა სტუდენტმა, მათ შორის რაოდენობით გამოირჩევა აზერბაიჯანის, ნიგერიის, თურქეთის და რა თქმა უნდა ინდოეთის მოქალაქეები. ისინი უპირატესობას რამდენიმე სპეციალობას ანიჭებენ, მათ შორის არის საბუნებისმეტყველო საგნები, მედიცინა, იურისპრუდენცია და ასე შემდეგ. მიზეზი, რის გამოც დავიწყე ამ სიუჟეტის მომზადება, იყო ის, რომ ყოველთვის მაინტერესებდა, როგორ ადაპტირდებოდნენ უცხოელი სტუდენტები ჩვენს უმაღლეს სასწავლებლებში, იდგნენ თუ არა რაიმე პრობლემის წინაშე, ეკვირებოდა თუ არა თუნდაც კომუნიკაციის პრობლემა, და სწორედ ეს იყო ძირითადი მიზეზი, რის გამოც მივიღე გადაწყვეტილება, რომ გამეკეთებინა. საქსტატის მონაცემები ახსენე, ჩამოთვალე ქვეყნები, რომლის სტუდენტები ჩვენს ქვეყანას სწავლობენ, აი შენ კონკრეტულად ვინ ჩაწერე ეროვნების ადამიანები, რამდენი წელი სწავლობენ და აკმაყოფილო თუ არა ზოგადად განათლების ხარისხი, რასაც ისინი საქართველოს ღებულობენ. დიახ, მე ჩავწერე თურქეთის, ესპანეთის და ინდოეთის მოქალაქეები. ინდოეთის მოქალაქე უკვე მეოთხე წელია რაც საქართველოში, რაც ჩვენს უნივერსიტეტში სწავლობს, ხოლო თურქეთისა და ესპანეთის სტუდენტები არიან ექვსთვიანი პროგრამის ჩამოსულები, საერთაშორისო პროგრამა სახორციელებენ. კონკრეტულად ეხება საუბრობ ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. დიახ, ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში, რომელიც მრავალფეროვნებით გამოირჩევა ამ მხრივ. რაც შეეხება ფაკულტეტებს, ინდოეთის სტუდენტი არის მედიცინის ფაკულტეტზე, ხოლო ესპანელი არის პედაგოგიურზე და საერთაშორისო ურთიერთობებზე არის თურქეთიდან სტუდენტი. თაკო, საინტერესო, რატომ შეაჩერეს მათ თავიანთი არჩევანი საქართველოსა და რატომ გადაწყვიტეს სწორედ აქ მიიღოთ უმაღლესი განათლება? დიახ, მათი მოტივი რა თქმა უნდა განსხვავებული იყო. არის რა თქმა უნდა თანხებშიც განსხვავება, როგორც ჩვენთან მათანაც არის, როგორც კერძო ასევე სახელმწიფო უნივერსიტეტები, თუმცა როგორც სტუდენტი ამბობს ინდოეთიდან, მათთან გადასახადი არის უფრო მაღალი, ხოლო ჩვენთან შედარებით არის მცირე. დიახ, თავი განმოპირობებელი მიზანი, თუმცა ასევე იყო ის, მათ ინტერესი გაუჩნდათ, საქართველოს აინტერესებდათ, რადგან გაიგეს სოციალური ქსელებიდან და დაინტერესათ თუ ნამდვილად საქართველო როგორი იყო და მთავარი მოტივი შეიძლება ეს გამოყოფა. ასე ენის პრობლემა ქონდა. ახსენე რომ ფასები, ანუ სანაცვლო განათლება უფრო იაფასი ენა საქართველოს შვიდე საზღვარგარეთ, საინტერესოა, აი იყო თუ არა ეს მათთვის მთავარი გამოწვევა, როდესაც საქართველოში მოდიოდნენ და თუ არის რაიმე ისეთი ფაქტორი, რაც მათზე მაგალითად ჯერჯერობით კარგად არ აისახა და აი მე პრობლემას თუ წააწყდნენ ისინი საქართველოში სწავლის დროს, თუ გამოიყო სიუჟეტში ზოგადად ტიპის დამოკიდებული. ერთადერთი პრობლემა, რომელზეც ისინი აქცენტსაკეთებენ, არის ის, რომ თავიდან გაუჭირდათ კომუნიკაცია, რადგან თუნდაც ლექტორებმა ან ბავშვებმა კარგად არიციან უცხო ენა, თუმცა შემდეგ და შემდეგ უფრო დაიხვეწა, მათაც ისწავლეს ინდოელმა განსაკუთრებით ისწავლა ქართული ენა და ეს კომუნიკაციის პრობლემა იმდენად აღარ ექნება. სხვა პრობლემებზე ძირითადად ისინი არ საუბრობენ, დანარჩენი შეგიძლიათ რომ სიუჟეტში დამოკიდებულება მაინტერესებს კიდევ, იმიტომ რომ წინა კვირა ჩვენ ვისაუბრეთ ნიგერიელ გოგონას, შაროს, რომელმაც თქვა, რომ მის უნივერსიტეტში, თბილისში სწავლობს, იყო დისკრიმინაციული შეხედულებები ლექტორების მხრიდან. საინტერესოა, თუ ქონიათ ოდესმე მსგავსების პრობლემა ლექტორების ან სხვა სტუდენტების მხრიდან, თუ მოგიწია შენ ამ თემის შესახებ საუბარი. ამ თემასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა მეც ვიკითხე, იყვნენ თუ არა თუნდაც დისკრიმინაციის მსხვერპლი, თუმცა როგორც ისინი ამბობენ, არც ერთ შემთხვევაში არ ახსენდებათ მსგავსი, არც თავიანთ მეგობრებზე არ უთქვამთ არაფერი. უბრალოდ მხოლოდ ისა და ის იყო პრობლემა, რომ არ ქონდათ კომუნიკაცია არ ქონდათ. ეს სიყალო, ესაც მსგავსი ტიპის დისკრიმინაციული ფაქტები არ არის, ეს არის ძალიან კარგი. და ძალიან დიდი მადლობა თაკო, რომ იყავი ჩვენთან ერთად. ეხლა ნახოთ თაკოს მიერ მომზადებული სიუჟეტი. თაკო ნინიძე იყო ჩვენი გადასამის სტუმარი. მე ვარ რაულ სერვი, სწავლობ ბათუმის ოთარუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ვარ 13 კურსის სტუდენტი. როცა 12 სკოლა დაამთავრე, მინდოდა სხვა ქვეყანაში სწავლა. მე აქ ჩამოვედი 2015 დეკემბერში. პირველად რო ჩამოვედი აქ
ენას პრობლემა ძალიან მქონდა, იმიტომ რომ არიციან ინგლისური. ინდოეთში არის ექიმობა, არის ძალიან კარგი პროფესია. ბევრი სტუდენტების ოცნება არის, რომ ექიმი გავხდები. მაგრამ ინდოეთში არ არის ამდენი ადგილი უნივერსიტეტში სტუდენტებისთვის. მე ავრჩიე ეს ქვეყანა პრივილად, იმიტომ რომ იქო ძალიან კარგი ლოკაცია. საქართველოში არის სახელმწიფოს უნივერსიტეტში და კერძოც უნივერსიტეტში, უნივერსიტეტი და იგივე არის ინდოეთში. კერძოც უნივერსიტეტში ცოტა ძვირია და სახელმწიფოს უნივერსიტეტი როგორც შეულებრივი იაფია. როგორც რეზიდენტურა ერთი წელი ჭირდება და მე ზოგადი ექიმი ვიქნები მე. ძალიან მეგობრული ხალხია და ძალიან მიყვარს აქ ბატონში ცხოვრება. გამარჯობა საქართველო, გამარჯობა აჯარა. მე ვარ ედა, მე ვარ თურქი სტუდენტი. ბათუმის შოთა რუსთაველის უნივერსიტეტში ინგლისურ ფილოლოგიას სწავლობ. 6 თვეა აქ ვარ. ვცდილობ შევისწავლო ქართული კულტურა, ამასთან განვავითარო ჩემი ინგლისური. აქ ჩამოსვლა ადვილია, ჩვენ არ გვჭირდება ვიზა. ასევე ადვილი იყო ადაპტაცია ამ ქალაქში. თავიდან ცოტა პრობლემები მქონდა საცხოვრესთან დაკავშირებით, მაგრამ უნივერსიტეტი დამეხმარა მის გადაჭრაში. პრობლემა იყო ისიც, რომ მე არ შემეძლო ქართულად დაწერილი განცხადებების წაკითხვა. მე დავიწყე ქართული სწავლა. ინგლისური ბევრმა არ იცის, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია კომუნიკაცია ჟესტებით. სიახლეების გაგებით ჩვენ ვივითარებთ საკუთარ უნარებს. შეგიძლია გაიცნო ახალი ადამიანები, მოისმინო განსხვავებული იდეები. ჩვენ არ ვჩერდებით. თან როცა კომფორტულად გრძნობ თავს, შეგიძლია უფრო შორს წახვიდე. შეგიძლია იპოვო საკუთარი თავი. მე აღმოვაჩინე საკუთარი თავი აქ, ბათუმში. მიყვარს ეს ქალაქი და არ მინდა აქედან წასვლა. ბათუმი ჩემი მეორე მშობლიური ქალაქია. დიდი მადლობა. მე ვარ ირენე ესპანეთიდან. საქართველოში ჩამოვედი, იმიტომ რომ მინდოდა სხვა ქვეყანაში მესწავლა. საქართველო ინტერნეტში მოძებნე, მანამდე არაფერი ვიცოდი ამ ქვეყანაზე. მე მიყვარს ბუნება და მთები და ვიფიქრე რომ ვიპოვე სასურველი ადგილი. საერთოდ არ მიფიქრია რისკებზე. ავდექი და ჩამოვედი. სწავლის პარალელურად თავისუფალ დროს ვუთბობ სპორტს და ბულვარი ამისთვის შესანიშნავი ადგილია. ასევე ვცდილობ ქვეყანა დავათვალიერო. მოვიარე აჭარა, ძალიან მომეწონა სვანეთი, უშგული, მესტია. თქვენ საოცარი ბუნება გაქვთ. მთავარი ფაქტორი, რის გამოც შემიყვარდა ეს ქვეყანა, სტუმართმოყვარეობაა. ქუჩაში შემხვედრია ადამიანები, რომლებმაც არ იციან ინგლისური, თუმცა ისინი ცდილობენ დამეხმარონ. მოხიბლული ვარ ქართული ცეკვით. მეც ვცადე რამდენჯერმე. ქართული ნაციონალური ცეკვა მართლა ძალიან ლამაზია. ფიქრობ, ქართველები და ესპანელები რაღაცით არიან ერთნაირები. ამიტომაცაა, რომ აქ თავს გრძნობ ისე როგორც სახლში.